Telecompania Borjomis Etershia Gadatema Interactivi Menino Vartapeti and Iver Saramum Shidovisa. Nadravi Korzineba, Esaris Trevandeli, 20 Gadatemis Tema. Shekarsenev Gadatema Projectis, Ertat Genderul, Tanas Orobisatis Park Lepshim, Zat Debaromelsat, Arasam Toroba Organizatia, Samtre Java Hetis Media Centri, Americis Eronul Democratiul Institutis, NDIs, Hartajarita Horsileps. Tetrevandeli, 20 Gadatemis Tumrebi Arian, Mian Ginecologi, Zeinab Legueishvili. Psihologii Manana Nadiradze და Borjomis საგანმანათლებლო რესურს ცენტრის ხელმძღვანელი Izolda Lomidze. Ასევე გადაცემაში ჩაგვართვება და ჩვენ შეკითხვებს უპასუხებს მარნეულის დემოკრატ ქალთა საზოგადოების გენდერის სპეციალისტი ნონა სამხარაძე. Მოგესალმებით ყველას, მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის. Adreul ასაკში ქორწინება ეს არის თემა, რომელზედაც ერთი აზრი არ არსებობს. Უმეტესობა მას უარყოფით დაფასებს, ნაწილი კი დადებით მოვლენად მიიჩნევს. Ყველა შემთხვევა, რა თქმა უნდა, ინდივიდუალურია და ჩვენ დღეს სწორედ უნდა განვიხილოთ ის თემა, ადრეულ ასაკში ქორწინებები არის თუ არა, რამდენად ხშირია პირველ რიგში და რამდენად არის პრობლემური. Თუმცა სანამ დისკუსიას დავიწყებდეთ, გავეცნოთ გაეროს განვითარების ფონდის კვლევას, რომელიც 2012 წელს ჩატარდა. Ნახოთ ნაადრევი ქორწინებების და მათი ნაადრევად დაქორწინებულების და მათი განათლების სტატისტიკა, ასევე მოვისმენთ ადგილობრივების შეფასებებს, რომელიც ეს საუკეთესო ასაკი ქორწინებისათვის. Ნახოთ სიუჟეტი. Საქართველოს სამოქალაქო კოდექსის 1108 მუხლის თანახმად საქორწინო ასაკად დაწესებულია 18 წელი, თუმცა გამონაკლის შემთხვევებში დაქორწინება დასაშვებია 16 წლის ასაკიდან, მშობლების ან სხვა კანონიერი წარმომადგენლის თანხმობით. მშობლების თანხმობის არარსებობის შემთხვევაში დასაქორწინებელ პირს შეუძლია მიმართოს სასამართლოს და მოიპოვოს ნებართვა. Გაეროს განვითარების ფონდის მიერ 2012 წელს ჩატარებული კვლევის თანახმად სულ ქორწინებათა რიცხვი 30412 შეადგენს. Აქედან 4137 ქალი, ანუ საერთო რაოდენობის 14%, 16-დან 19 წლამდე ასაკში დაოჯახდა. Იგივე ასაკში მამაკაცების 3% დაქორწინდა. Რომელია საუკეთესო ასაკი ქორწინებისათვის? Ამ კითხვაზე ჩვენს მიერ გამოკითხული რესპონდენტების პასუხები ასეთია. Ფიქრობ, რომ იდეალური ასაკი გოგოსთვის და ბიჭისთვისაც არის 25 წლის ასაკი, რადგან აქ პერიოდში უფრო ყალიბდები ადამიანთან, ალბათ სწავლაც დამთავრებული გაქვს და შესაბამისად პროფესია გაქვს და იცი რა გინდა ცხოვრებაში. 18 წლის შემდეგ გოგოსთვის. ბიჭისთვის 20-25 წლის შემდეგ, მე ასე მგონია. 25-დან 33-34 წლამდე იქნება ყველაზე კარგი. Მაგ დროს უფრო კარგად დააანალიზებენ ცხოვრების სირთულეებს, მერე ცოტა უფრო დაგვიანებული იქნება. Ადრე 25 წლისა 24 ნორმალური იყო რა. ხალი ასე რომელია? Ნორმალური ამ პერიოდში 30 წლამდე. გოგოსთვის 30, გოგო 25. გოგოსთვის 23 წელი, ბიჭისთვის 27. იმიტომ რომ გოგო უკვე ჩამოყალიბებულია, იცის რა უნდა და არ არის 16 წლის. ისე რომ წავედი, გავთხოვდი და მე უი აღმოჩნდა რომ შვილები მყავს და პრობლემები შემექნა ოჯახში და ბიჭიც უკვე ისეთ ასაკშია უნივერსიტეტის, რა თქმა უნდა, დამთავრებული უნდა ქონდეს, რომ სამსახური ქონდეს და გააზრებული ქონდეს, რომ აი ოჯახი მყავს და იმას მიხედვა უნდა. სიყვარულს გაასნია ახლა. Დაახლოებით 20-დან 23 წლამდე საკმარისია გოგოსთვის. ბიჭისთვის? ბიჭისთვისაც ეგრე რა. 20-დან 25-ამდე. 25-დან 28 წლამდე, 30-ამდე დაახლოებით ასაკი. Იმიტომ რომ ამ დროს უკვე ცხოვრება გავლილი აქვს. ჯერ გოგოს სიტყვი, ეს არის აი ალბათ 25-26 წელი. ჩემი აზრით. ბიჭისთვის ესე 27-28, ანუ შეიძლება 30 წელიც. აი ამ დროს ადამიანი, გოგოც ასევე ბიჭიც უკვე ჩამოყალიბებული ყველანაირად 25. ბიჭისთვის და 23 გოგოსთვის. იმიტომ რომ 25 წლის ბიჭს უკვე აქ უნივერსიტეტი დამთავრებული, ბაკალავრი შეუძლია მუშაობა დაიწყოს, გოგო კიდე გოგოს კიდე ინსტიტუტი აქ დამთავრებული და თავის პროფესიას ასე თუ ისე შეუძლია გაყვეს. იდეალურ ასაკად მიჩნეულია ალბათ სადღაც 18 წლიდან. Არ ვიცი, ძნელი ასაკი ასე განსაზღვრო. Თავარია ადამიანებმა ერთმანეთს გაუგონ და ამ შემთხვევაში ასაკს არანაირი მნიშვნელობა არ აქვს.
Gairos განვითარების ფონდის მიერ ჩატარებული კვლევის თანახმად 15-დან 19 წლამდე ასაკში დაქორწინებულთა რიცხვი განათლების მიხედვით ასე გამოიყურება. დაწყებითი განათლება აქვს მიღებული 34%, არასრული საშუალო ან საშუალო 7.1%. 49.1%-ს კი არანაირი განათლება არ მიუღია. ბიჭების შესახებ ამ კუთხით მონაცემები ხელმისაწვდომი არ არის. Rundabit eterși de șega xenept, tu când ucurăt gada temas interactivi. Da, ce am saurut na adrevi cortine pe bișe saheb. Ce am smir gamok it huli respondent e bisum braule soba, cortine bis sașualo asakad, meicneus, octahut, octahux cels. S-a interesat cu Andro Gorpicrot, kalbat onomanana, rasak idanarian, zada halgazar debi, imisatuistrom i cortinon, da rat om mizaziraris. Samebit, mi-e samebit, ce am stele macorobleps. Როგორც კვლევებმა დაკვირვებებმა აჩვენეს, რეალური ასაკი და მის აღები არის 25-დან 35 წლამდე. Რადგან ამ ასაკში უკვე პიროვნება ჩამოყალიბებულია, ფიზიოლოგიურად, ფსიქოლოგიურად, სოციალურად იგი მომწიფებულია, აქვს თავისი ხედვები, დაუშვათ უნდა ქონდეს ალბათ მუდმივი პროფესია და სამსახური, ეკონომიურად იყოს წელში გამართული და მყარათი დგას ფეხზე და არავის ხარჯზე არ იფიქროს ოჯახის შექმნა, პასუხისმგებლობის გრძნობაც აქვს და უკვე მას შეუძლია აირჩიოს მომავალი მეუღლე უკვე იმის მიხედვით, რამდენად სასურველია მისი ხასიათი, თვისებები და ასე შემდეგ. აქ ხაზგასმით იყო გამოკვეთილი, რომ დამთავრებული აქვს უკვე უნივერსიტეტი, არ არის აუცილებელი, რომ უნივერსიტეტი კონდეს დამთავრებული, სასურველი, რა თქმა უნდა, მაგრამ კონდეს პროფესია, ეს ამ თავარი და დღეს ჩვენ რეალობაში კი აქვს პროფესია ახალგაზრდებს, მაგრამ სამსახური არ აქვთ და ძალიან ხშირად არიან უმუშევრები და ამიტომ არა მარტო ნაადრევი ქორწინება, ქორწინების ასაკიმაც გადაიწია, იმიტომ რომ პასუხისმგებლობის გრძნობა აწუხებს ახალგაზრდა მამაკაცს, აქვს თავმოყარეობა და თუ ის არ მუშაობს და არ აქვს მას რეალური მუდმივი შემოსავალი, რა თქმა უნდა თავს იკავებს დაქორწინებაზე. ესეც არ არის სასურველი. გამოკითხულთა უმრავლესობა მიიჩნევს, რომ ბიჭთან შედარებით გოგო პატარა უნდა იყოს. თქვენ როგორ ფიქრობთ და რამდენად აქვს ამას არსებითი მნიშვნელობა? მამაკაცი რამდენიმე წლით უფროსი როდესაც არის ქალზე, ის ეკონომიურად უკვე მყარად დგას ფეხზე და ჩამოყალიბებული აქვს შეხედულებები ყველაფერზე, ცხოვრებაზე და მასე ოჯახის მარჩენალის ფუნქცია მაინც ესე ტრადიციულად ჩვენში გენეტიკურად კოდირებულია, რომ მამაკაცია. Ანუ ეს არის ერთგვარი სტერეოტიპი, რომ მამაკაცი არის ოჯახის მარჩენალი და ანუ ეს არის დღემდე ჩვენში ესე არის რაღაცა, ეს მართლა კოდირებული და მამაკაცი, რომელიც უფუნქციოა და ოჯახს ვერ არჩენს, შემდეგ ძალიან ცუდად მიდის ცხოვრება და ოჯახშიც დამოკიდებულება საერთოდ ცოლ-ქმარ შორის. Да, ქალბატონო ზეინაბ, რო გითხრათ, რამდენად ხშირია ქორწინება ადრეულ ასაკში და თქვენ რამდენად ხშირად მოგმართავენ არასრულწლოვანი ორსულები და როგორი მდგომარეობით? Არა, იმატა, ნამდვილად იმატა თანდათან, ვინაიდან აქცელერაციასთან დაკავშირებით, როდესაც ნაადრევი მომწიფება წავიდა საზოგადოებაში ახალგაზრდების, იმატა ნაადრევმა და ქორწინებებმა. მაგრამ საინტერესოა მეორეც, რომ ამასთან დაკავშირებით ოჯახის დანგრევებმაც იმატა. საქმე იმაშია, რომ ოჯახის შექმნისას, ეხლა აქ ეს რთული პროცესია, პირველი ნაადრევი მომწიფება ხშირად ნაადრევი მომწიფება განსაზღვრავს ტოლვის გაძლიერებას სხვადასხვა სქესთა შორის, ხოლო ოჯახის შექმნა უკვე სხვა რამეს გულისხმობს. ამიტომაც დღეს ალბათ უფრო მეტად აქცენტი ამაზე უნდა გაკეთდეს, რომ ტოლვა არ არის ის ძირითადი, რაც განსაზღვრავს ოჯახის შექმნას. ოჯახის შექმნა ეს არის სულ სხვა ფუნქცია, სულ სხვა დატვირთვა და სულ სხვა პასუხისმგებლობა, ვინც ქმნის ოჯახს. ეხლა თანამედროვე ცხოვრებას თუ გავითვალისწინებთ, მე რაც შეეხება გასაკს მამაკაცსა და ქალს შორის, ეს უფრო ტრადიციული შეხედულებაა ჩემი განსაზღვრე, ჩემი წარმოდგენით. Თავარი მაინც არის, რამდენად პიროვნებაა ჩამოყალიბებული, გინდა მამაკაცი, გინდა ქალი და რამდენად აქვს მას გათვითცნობიერებული ეს და მყარად დგას იმ საფუძველზე, რითაც ის აპირებს ოჯახის შექმნას. თქვენი აზრით ასაკობრივ სხვაობას დიდი მნიშვნელობა ჩემს აზრით არ აქვს. თქვენ აღნიშნეთ, რომ მოგმართავენ არასრულწლოვანი ორსულები. აი, როგორი მდგომარეობა აქვთ ორსულობის? ორსულობის პერიოდში, ორსულობის განვითარების პერიოდში ნამდვილად ხშირია ტოქსიკოზები,
მძიმე პათოლოგიების განვითარება და მშობიერობის შემდგომი პათოლოგია სისხლის დენები და ასე შემდეგ. ეს გართულებები, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ თითქოს და ჩამოყალიბებულია როგორც ქალი შეხედავ ყველაფერი, მაგრამ ფუნქცია ჯერ კიდევ არ არის სრულ განვითარების სრულ დონემდე მისული. არ არის ჯერ ისე ყარად ჩამოყალიბებული, ამიტომ სასურველია, რა თქმა უნდა, ასაკი 20 წლის ზემოთ. რა ასაკიდან მოგმართავენ ძირითადად არასრულწლოვანი ოსტრობა? არის შემთხვევები 13-14 წლის ასაკიდან. არიან. გასაგებია. ქალბატონო იზო, რა მდგომარეობა ბორჯომის საჯარო სკოლებში? თუ ხდება ნაადრევი ქორწინება მოსწავლეების და ამის გამო თუ მიუტოვებიათ სკოლა? ეხლა მე მინდა გითხრათ, რომ ნაადრევი ქორწინებას ჩვენ თუ გულისხმობთ 15 და 16 და 16 აი ამ ასაკში მშობლის თანხმობით შეიძლება ბავშვმა გადადგას ეს ნაბიჯი. მინდა გითხრათ, რომ ბორჯომი არ არის გამონაკლისი ას შემთხვევებისა და ერთეული შემთხვევები არის და არ არის ისეთი ტრადიციული, როგორიც აქვს ჩვენ მეზობელ რაიონში. შეგიძლიათ მაგალითები რომ მოგვიყვანოთ? მაგალითად მე შემიძლია ხა გვარდასახელის დასახელებას რა თქმა უნდა მოვერიდებ და აი მიმდინარე სასწავლო წელს მაგალითად პირველ საჯარო სკოლაში მოხდა ეს ნაადრევი ქორწინების ფაქტი, გოგონა, მეათე კლასელი გოგონა გათხოვდა. სკოლა ფაქტიურად ეხლა როგორი არის დამოკიდებულება, იცი, მათ არეკრძალებათ კანონით სკოლაში სიარული, მაგრამ ეს შეხედულება უკვე ჯერ ჩვენში არ არის ისეთნაირად, როგორც სკოლასა და საზოგადოებასა და ოჯახ შორის და ის სადაც გათხოვდა. ბუნებრივია, რომ სკოლა, რომელშიც დადიოდა ის, არ დადის იმ სკოლაში, აღარ დადიოდა ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ სასწავლო წელი უკვე გავიდა. ჩვენ როცა მოვიძიეთ და მოვიკითხეთ და ყურადღების ქვეშ ყავს, რა თქმა უნდა, ესეთ ბავშვები, მათ გვითხრეს, რომ იქ სადაც ის გათხოვდა, ისი გააგრძელებს სწავლას. ეხლა რა ფორმით გააგრძელებს სწავლას? მას აქვს საშუალება, რომ უფლება, რომ იარო სკოლაში ყოველდღიურად, არის მეორე უფლება, რომ მას გადავიდეს ექსტერნულ სწავლებაზე და ისე ისწავლოს, მოემზადოს, ჩააბაროს გამოცდები და დაამთავროს სკოლა. თუ ყოფილა ესეთ შემთხვევა, რომ ბორჯომშივე გათხოვილა და მიუტოვებია სკოლა იმის გამო, რომ დაოჯახდა? ეხლა კი ყოფილა ასეთ შემთხვევებიც, მაგრამ ძალიან ერთეულები მინდა გითხრათ, ეხლა დაახლოებით 1-2 წლის უკან იყო ასეთი და ასე შემდეგ. ყოფილა ძალიან ერთეულები ასეთი შემთხვევები ჩვენს რაიონში, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ როგორც ჩემი სამსახურიდან გამომდინარე, შეხება მაქვს სხვადასხვა რაიონების წარმომადგენლებთან და ძალიან ეხლა თუ სპეციფიკა ის სურათი განსხვავდება იმით, მაგალითად სხვა რაიონებში, ეხლა აგერ ქალბატონი ჩვენ ალბათ ჩაგვერთვება, თუ იმ რაიონებში ნაადრევი ქორწინებების სტატისტიკას განვიხილავთ და რა თქმა უნდა ის არის ძალიან დიდი და შეიძლება საფუძველი მის იყოს ზალდატანებაც, ზალადობაც. აი ასეთი შემთხვევები ბორჯომის რაიონში არ ხდება, არც მომხდარა და თუ მოხდა ფაქტი ნაადრევი ქორწინების, ეს არის ნებაყოფლობითი ახალგაზრდების სურვილიდან გამომდინარე. დიახ, ზუსტად ახლა ქალბატონ ნონას მინდა მიმართო კითხვით. ნონა, რას გვეტყვი, რამდენად ხშირია მარნეულში არასრულწლოვანთა ქორწინებები და რა ასაკიდან ქორწინდებიან ქალები და ვაჟები? ასევე გასულწლებთან შედარებით სტატისტიკა როგორია? დაიკლო თუ პირიქით მოიმატა მონაცემებმა რაოდენობა? მადლობა გადაცემაში მოწვევისათვის. საინტერესო თემა და ძალიან მიყვარს, რომ არა ქვემო ქართლის მუნიციპალიტეტი დაინტერესდა ამ თემით, იმიტომ რომ რატომღაც საქართველოში გონიათ, რომ ეს პრობლემა მარტო ქვემო ქართლს ეხება და ხომ არნოუში მასია და ძალიან გული ჩხდება, რომ ამას როგორც ერთიან სახელმწიფოებრივ პრობლემად და ქვეყნის პრობლემად არ განიხილავენ. ძალიან ხშირია, პირველ რიგში მინდა აღნიშნა, რომ არნოუში შეგვიძლია ვთქვათ, რომ საგანგაშო მდგომარეობა სამწუხაროდ ჩვენი ქვეყანა არ ატარებს საერთო კვლევას არც მიზეზებზე, არც შედეგებზე და არც მდგომარეობაზე. ჩვენ არ გვაქვს ეროვნული კვლევა ამაზე ჩატარებული, არც ადგილობრივ დონეზე, იმიტომ რომ მარტო ქვემო ქართლი არ არის, აქაც კახეთიც, სამეგრელს, ან ყველა რეგიონში, როგორც აღნიშნე და ყველა მუნიციპალიტეტში, მაგრამ განსაკუთრებით კარგი იქნება, რომ მიექცეს ყველა ქვემო ქართლს, კახეთს, აჭარას. ძალიან ბევრი გოგო ტოვებს მე-9 კლასში სკოლას და ამ სიტყვებზე მე ვარ პასუხისმგებელი, რომ სურათ იქნება ძალიან ძიმე და ძალიან შემაშფოთებელი. თუმცა სამწუხაროდ მიკვლევადობა, თუ ესე უნდა დავიაროთ, ძალიან ხშირად თვითონ სკოლის დირექტორებმა არ იციან, რომ
ეს მოხდა ქორწინების ან დანიშნვის გამო, იმიტომ რომ მას უწერენ, სკოლის დირექტორს უწერენ განცხადებას მშობლები, რომ ჩემი შვილი გამომყავს სკოლიდან. არავინ არ იკვლევს მიზეზს, რატომ დაწერა მშობელმა ეს განცხადება. Ეს სოფლოში, რა თქმა უნდა, ყველა მიცის, რომ მოხდა ან ნიშნობა, ან გათხოვება, მაგრამ რატომღაც ამ თემაზე არავის საუბრებს, სკოლის დირექტორი ემზადება ქორწინისთვის, სოფლის რწმუნებულიც ემზადება კარგი სუფრისთვის, და მე აი ბოლოს დაახლოებით ერთი თვის წინ ამბებს გეტყვით, როდესაც ერთ-ერთი ტელევიზია დაინტერესდა და მე დავეხმარე და სულ სამ სკოლაში მივედით და სამი სოფლის საჯარო სკოლაში და მე თვითონ გამიკვირდა მკვიდრი ვარ მარნეულის და ძალიან ბევრი ფაქტები ვიცი ამის შესახებ და ჩემთვის ეს უცხო არ არის, მაგრამ მეც კი გამიკვირდა. ისეთი შემთხვევები იყო და ეხლა ვიცით, რომ კანონი ისეთი ხშირი შემთხვევები იყო, მაგალითად ის, რომ ორივე დანიშნული იყო და ორთვეში ქორწილი ჰქონდა მერვე მეცხრე კლასელი, მაგრამ მასწავლებლები ძალიან ესეთი ჩურჩული დგეუბნებიან ამას. სკოლის დირექტორი ჩუმად გეუბნება მხოლოდ კაბინეტში თუ შეხვდა და თუ მიიყოლებ ვინმეს მათ ნაცნობს, მხოლოდ ამ შემთხვევაში გეუბნება. აი თქვა რომ ჩამოვდანდეთ, არავინ არ გეტყვით ამას, რომ გოგონამ დატოვა სკოლა ან რამდენმა დატოვა. მოკლედ მიკვლევადობის ძალიან დიდი ერთი სტატისტიკის პრობლემა, არ არსებობს სტატისტიკა, მეორე მიკვლევადობის პრობლემა და მესამე, მე ვთქვათ, შვიდი შემთხვევა გითხარი და ერთი თვის წინ დავინტერესდი და მხოლოდ სამ სკოლაში ვიყავი და შვიდი შემთხვევა იყო ეს შემთხვევა, რასაც მიგუსწარით, რომ დანიშნულები იყვნენ და ათხოვებდნენ, თორე რა თქმა უნდა, უკვე გათხოვილები და ბავშვიანები ძალიან ბევრი შემთხვევა იყო, უკვე ბავშვები რო ყავდათ, მაგრამ ეს შვიდი ადამიანი გვინდოდა, რომ პრევენცია მოგვეხდინა და გადაედოთ მაინც ქორწილი. და რამდენიმე შემთხვევაში გადაიდო, მხოლოდ მას შემდეგ, როცა ვუთხრით, რომ ისინი კანონს არ ყავდნენ. ჩვენ ვიცით, რომ 1 აპრილიდან შეიცვალა კანონი და თუნდაც დაურეგისტრირებელი ქორწინება ისჯება 2-დან 4 წლამდე პატიმრობით და ეს ამ შვიდი ადამიანის სახელები და გვარები გავრცელდა და პოლიციამ გაიგო და აღიძრა სისხლის სამართლის დანაშაული. ეს ადამიანები დაიბარეს, ანუ უკვე ქორწინებაში მყოფი, ურთიერთობაში მყოფი გოგო ბიჭებიც კი დაიბარეს პოლიციაში და შეიქმნა ძალიან რთული სიტუაცია. რა თქმა უნდა, ჩვენ არ გვინდა ესე მივიყვანოთ, ანუ პრევენცია რომ არ ხდება და მაინდამაინც უკვე დაქორწინებული წყვილი მივიყვანოთ მანოთ პოლიციაში და უკვე ციხე მუქრებოდეს მის მეუღლეს, ხო? ეს ძალიან იქ ცირეწლოვანზე სექსუალური ცირეწლოვანის გაუპატიურება შეიძლება იყოს, ხო? ამაზე დამძრას სისხლის სამართლის დანაშაული და ძალიან ბევრი დანაშაული და როდესაც ამ სამსოფლოში გაიგეს, რომ პოლიცია ჩაერია მხოლოდ მას შემდეგ, რაც ჩვენი გავლით მოხდა სახელების და გვარების გასაჯაროება და პოლიცია ჩაერია, მთელი სოფელი შეშინდა და მიხვდა, რომ ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული და ესე ვთქვათ, უფრო გადაავადეს ქორწილები და 16 წლის მერე პერიოდებია, როდის შესრულდება გოგო 16 წლის, რომ გაათხოვათ. მაგრამ რა თქმა უნდა, სამი სოფელი არ არის მარტო. ჩვენ სამურდაზე მეტი სოფელია მხოლოდ მარნეულში, ბორნისშია ეს პრობლემა, გარდაბანშია, დმანისშია ეს პრობლემა, მხოლოდ ქვემო ქართლზე თუ ვისაუბრებთ, ხო? ამიტომ ამას ჭირდება ჯერ უნდა ჩამოყალიბდეთ, როგორ მივაკვლიოთ ამ ფაქტებს. ქალბატონო, ისე თქვენ გინდოდათ რაღაც დამატება წეღან? მქონდა შეხება ამ ზაფხულს ბაკურიანში, ეთნობანაკი იყო ბავშვების და იქ იყვნენ სხვადასხვა ეთნიკური ჯგუფების წარმატებული მოსწავლეები. და ჩემი თვალებიდან არ გამოდის და მეხსიერებიდან და ძალიან შევწუხდი რა გამეკეთებია ამისათვის, რომ ერთმა შესანიშნავმა ლამაზმა გოგონამ გააკეთა ასეთი განცხადება, რომ მე წელს გადავედი მე-12 კლასში და მე თუ გაისად ეროვნული გამოცდები არ ჩავაბარე, მერე ოჯახი მეუბნება, რომ შენ აუცილებლად უნდა გათხოვდე. ანუ მხოლოდ ერთი წელი მაქვს დრო, რომ ესე იგი, და იქ ითხოვდა, რომ აი რა, როგორ, რანაირად რა გაეკეთებია, ეგ ზღვარი, ამაზე საუბრობდა. იმდენად მოტივირებული იყო ის გოგონა განათლების მისაღებად, ხომ შეიძლება იმან რაღაცა მიზეზით, თქვათ,
ragazii tu vergând la xasvarde, vechi abară magram. Bucoi agar mezleva, șansiero meu, mereu visaulada, gavagzelu saulada. Xelze vechi de ec etada, vase malada. Rad omaris problemuri arasultlovanta cortineba. Eskit cu acuend cuceșii, mokala kebsat dausuit, modit nahot matișe pase bebide, șemtgom ganvagzat saubari. Și tot de acord ce vreau să te știți, vă spun eu. Ai de problema să nu, dar tavaria s-a asebut ca rău, ara aut. Problemiți, pe ori un șevaria, ato pensia ziaria, dar ești ar copnis. Zalian, dale, țil de bian, de rețmanet, ararian, zato, ceahișec, mistu, da, zalian, și rati, greva, o ceahișe, bida, amitom, picropron, tota, trebuie să ce iroa, od da sami, od da hutiteli. Și ea teatrom gamarțulos, turt, felisigarulia gamarțulos. Da, Helișet oba unde au proservis. Rad cum am dat cum nis, pirul ric și avi hotrom, ce-am vrut el obistuis, îmi dă o recomandare lui Araris, te cusmeti, tot hmeti, getasak și rogat hode, dar și-am mai ocultat în conde sexualul ric avșiri, mere bașuit na drevi gacena, probleme psitrevs. Și nu mi-ai tocmai cum ai zis, sau ugea cu ce. Dacă s-a tuar miasi, a sau la am șroma, dacă s-a. Ești gata să vii, tot dacă iar ești nebasieră. Nu este problema, ce-am făcut, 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 ce Ara, ești că pălăze canvitare bulda, pălăze chamocali pe bulor de animiaris, ozdati, ozdator medicieni. Roța harbaușui, harbaușui, da, ojahistu s-ar harmza, da, nu. Momentan ura tu guard, mere roceai hede pe ea, ojahși, e că probleme bicin de bata, mere vega reguie bine, am asta, da, zalien pe vrima, ghitom, e rugă ojahebi. Matarici era unde, tarie gerbat, arebi, picrobi, sus, hoare, gațaze, da, am iscamo, mostit ciubi, როგორ თქვა ხო უთანხმოება და ნუ ამის გამო ისინი ადვილად წყვიტავენ როგორც ადვილად წყვიტავენ იმას რომ ანუ გათხოვდნენ და დაქორწინდნენ ისევე ადვილად წყვიტავენ განქორწინებასაც ბრუნდებით ეთერში ეს არის გადაცემა ინტერაქტივი ჩვენ ნაადრევი ქორწინებების შესახებ საუბრობთ როგორც ჩვენ ტელემაყურებლებიც აცხადებენ ადრეულ ასაკში ქორწინებას თან არაერთი პრობლემა ახლავს საინტერესოა რომ სტატისტიკის მიხედვით განქორწინებების რიცხვი 5ჯერ უფრო მეტია იმ წყვილებს შორის რომლებიც ადრეულ ასაკში რომლებიც ოჯახი ადრეულ ასაკში შექმნეს ქალბატონო მანანა ჩვენ კი ვისაუბრეთ გადაცემის პირველ ნაწილში პრობლემებზე ზოგადად რამდენად არის პრობლემა და რა სახის პრობლემები და კიდევ ერთხელ რომ განვარტოთ რა, აი ძირითადად რა სახის პრობლემებს იწვევს ადრეული ქორწინება. ჩვენ ვამბობთ, რომ სავალალო შედეგები მოყვება ნაადრევ ქორწინებას, რა თქმა უნდა. მქონდა ერთი ასეთი შემთხვევა, როდესაც გოგონა მე-4 კლასიდან შეყარებული იყო ვაჟზე, ეს ვაჟი მას იყო 4-5 წლით უფროსი, ახლობელი და მე-11 კლასამდე ეს გოგონა წერდა დღიურებს და იყო უგონოდ შეყარებული და მისი ფიქრი და ყველაფერი მიდიოდა ამ ვაჟთან. ვიმუშავეთ იმდენი, რომ გავარკვიეთ ამ ვაჟს არავითარი გზნობა არ ქონდა და გოგონამაც გამოიღვიძა და ნახა რომ ილუზიებში ცხოვრობდა, მაგრამ ორ თვეში შეუყვარდა სხვა ვაჟი და ძალიან სწრაფად გაყვა ცოლად. მოაბრუნეს უკან და ერთ თვეში ისევ გაყვა. Მე თითქოს კი უშველე, მაგრამ აი მეორე უკიდურესობაც გამოვიდა აქ, იმიტომ რომ ეს ბავშვი სხვანაირად და სხვა სამყაროში ცხოვრობდა და რეალობაში რომ მოვაბრუნეთ რაღაცა სასოწარკვეთილებაშიც კი ჩავარდა და გამოსავალი ამაში ნახა. რა თქმა უნდა ეს ქორწინებაც კრახით დამთავრდა და დიდი ფსიქოლოგიური სტრესი გადაიტანა ამ გოგონამ. Problema არის ის, რომ როდესაც ესე იქნება ოჯახები, ეს საერთოდ ნაადრევი ქორწინებას პირველ სიყვარულს უნდა მოყვეს კანონით, ხო? მაგრამ ეს სიყვარული ჩვენ როგორც არის უფრო არის ლტოლვა, ვიდრე ნამდვილი გზნობა და ნამდვილი სიყვარული. ქორწინების მერე აღმოჩნდება, რომ მათ სრულიად სხვა ფასეულობები აქვს, სხვა შეხედულებები ქონიათ, რომ ეგონათ სიყვარული და ეს სხვა რაღაცა აღმოჩნდა. ამიტომ ხდება, როდესაც ბავშვი ჩდება ოჯახში, ვაჟებს არ აქვთ პასუხისმგებლობის გზნობა და ვერ აცნობიერებენ რა ხდება მათ თავს.
შვილები მათთვის რაღაც ესე გასართობი თოჯინები ვითარდა. ბავშვები, აი, როდესაც ოჯახები ინგრევა, დიდ ფსიქოლოგიურ სტრესს ღებულობს, რა თქმა უნდა, წყვილი და ყველაზე მეტად ზარალდება ბავშვები. ბავშვები, რომლებიც ვერ ზნობენ მშობლებისგან ყურადღებას, სიყვარულს, მხოლოდ ფაქტები აქვთ მათ, რომ ხდება დაპირისპირება მშობლებს შორის, რა ძალიან აზიანებს მათ ფსიქიკას და ცნობილია, რომ ნადრევად შექმნილი ოჯახებში ოჯახების ინგრევა მიდის რამდენიმეჯერ, შეიძლება რამდენიმეჯერ შექმნას ამ დაშორებულმა წყვილმა ოჯახი და რამდენიმეჯერ შექმნას სხვასთან, რა თქმა უნდა. და ამ ოჯახში გაზრდილი ბავშვებისთვის საერთოდ მისაღებია ოჯახების დაანგრევა და თავიდან შექმნა. ასე რომ ძალიან ცუდ ზეგავლენას ახდენს ეს, რა თქმა უნდა, მომავალ თაობაზეც და საერთოდ. Მე რამოდენიმე მაგალითი გავიხსენე და მართლაც ეს ძალიან გული დამწყდა, რომ ახალგაზრდა გოგონა, რომლებიც იყო ძალიან ნიჭიერი და ყველაზე საუკეთესო მოსწავლე, ორი წლის უკან იყო ისა, თუმცა 17 წელიც ნაადრევი ქორწინება დაამთავრა, თუ არა სკოლა, რომ გვეგონა, რომ ის საკმაოდ ძალიან მაღალ შედეგებს დადებდა, დანება ყოველგვარ სწავლის გაგრძელებას თავი და გათხოვდა. Man ჩათვალა, მან ეს არჩევანი გააკეთა, რომ მისთვის უპრიანი იყო ოჯახში შექმნა და ვიდრე განათლების მიღება. ანუ ამ შემთხვევაში ეს მათი გადასაწყვეტია. Არიან ოჯახები, ახლა ქალბატონი საუბრობდა აგერიქით, იქ მართლაც ერთმევათ განათლების შესაძლებლობა და მე მოვიყვანე მაგალითი იმისა, გოგონა, რომელმაც ესე გული შემოგჩივლა, რომ მე მეტი შანსი აღარ მექნება, რომ გავიდე ეროვნულ გამოცდებს და გამოცდები ჩავაბარო. აი, იქ მართლაც ხდება. ანუ სურთ, რომ განათლება მიიღო, მაგრამ არის არის ის, რომ გათხოვდი, იქ უკვე უნდა იყოს არის ტაბუდადებული იმ რაიონებში, რომელსაც ქალბატონი მაისაუბრა. ეს მართლაც არის ასე. ჩვენ შემთხვევაში აქეთ ნამდვილად არ არის ეს ასე, იშვიათობა პირიქით, ჩვენ დაინტერესებულ ვართ და თვითონათაც თუ კი სურვილი აქვთ ამისი, საერთოდ ყველა სახელმწიფო ზრუნავს მათზე და აქვთ იმის საშუალება, რომ ექსტერნად დაუსწრებლად რომ ქვია ასე ისწავლოს, ჩააბაროს გამოცდები, აიღოს ატესტატი და გააგრძელოს მერე სწავლა, თუ კი მას ოჯახიც გვერდზე უდგას. ეს ამის საშუალება აქვთ, მაგრამ აი იქ ნამდვილად კვლევაა ჩასატარებელი. მართლა დახმარება ჭირდება, თუ ჩვენი პროგრამის მიზანი ეგ არის, ნამდვილად ჭირდება ამ ნაადრევ ქორწინებას. Ай, превенция им донезе, рата საზოგადოება იყოს ინფორმირებული, რომ მათ დანაშაულს ჩადიან, როდესაც ნაადრევ ქორწინებას ხელს უწყობენ. Და მეცაც გეტყვით, მე მიმაჩნია, რომ კანონითშიც ისია ეს ფორმულირება გაკეთებული მშობლების თანხმობით და აი იმ რაიონებში მშობლები შვილებს კი არეთ თანხმებიან, რომ სურვილი აქვს ამ ბავშვებს უყვართ ერთმანეთი და რაღაცნაირად გადაკრწყვეს ქორწილი, არამედ პირიქით ისინი იღებენ გადაწყვეტილებას და აქორწინებენ შვილებს მათი ნების საწინააღმდეგოდ. Დიახ. თქვენ შეგიძლიათ გითხრათ, ანუ რა სახის პრობლემას უქმნის ჯანმრთელობის მდგომარეობის მხრივ ადრეულ ასაკში ქორწინებას? თუ უქმნის და რა სახის პრობლემებია ეს? ნაადრევი ქორწინებები, ეს ყველაფერი, ჯერერთი რომ ბიოლოგიურად არ არის ადამიანის სრულყოფილი და ორგანიზმი მომზადებული შვილოსნობისთვის, мама მამობისთვის და მაგრამ რაც მთავარია, პიროვნების არც ერთი არ არის მზად. არც ერთი მზად არ არის ამისთვის და რაც მთავარია, პიროვნება არ არის, იმიტომ რომ პიროვნების იდენტიფიცირება სულ მინიმუმ 20 წელი მაინც ჭირდება. 20-დან 25 წლამდე უკვე მიდის აი ამ პიროვნების თვისებების გამოვლენა, როდესაც ადამიანი მყარად დგას საზოგადოებაში, აქვს თავისი წარმოდგენა როგორც საზოგადოების მოთხოვნილებებზე, საკუთარ თავზე და იმაზე, რამდენად შეესაბამება იგი როგორც პიროვნება ასეთი და რამდენად შეუძლია რეალიზაცია მას საზოგადოებაში. აი, რამდენიმე პრობლემა შეგვიძლია დავასახელოთ, რა სახის პრობლემებს უქმნის ახალგაზრდებს ადრეულ ასაკში დაქორწინებულებს? Ра проблемებს ეს იგი ჯანმრთელობის მხრივ ეს არის ჯერერთი მთელი რიგი გართულებები დაკავშირებული სქესობრივ ცხოვრებასთან. შემდეგ გართულებები დაკავშირებული ორსულობასთან. მშობიარობასთან. მშობიარობის შემდგომ პერიოდში თავის დაცვა, ოჯახის დაგეგმარების საკითხი. ეს სულ ყველაფერი თავისი მთელი გატარება ამ ყველაფრის, ამ ღონისძიებების ჩატარება და რაც შეიძლება მას მოყვეს, რამდენად შეიძლება შეერყეს ჯანმრთელობა.
Nona, ჩვენ განვიხილეთ რამდენიმე პრობლემა, რაც თან ახლავს ადრეულ ქორწინებას. Როგორც ვიცით, თქვენ დიდი ხანი ამ კუთხით მუშაობთ და ძალიან დიდი გამოცდილება გაქვთ. თქვენი გამოსახედიდან რო გითხრათ, ახალად დაქორწინებულ წყვილებს, არასრულწლოვან წყვილებს გულისხმობთ, ძირითადად რა პრობლემები აქვთ, აი მასიურად რა პრობლემებს აწყდებიან? Ადრეულ ასაკში შექმნილი ოჯახებში ძალიან დიდი რისკია ოჯახში ძალადობის. Დაიამბერი ქალი არის მსხვერპლი ფიზიკური და ფსიქოლოგიური ძალადობის, ეკონომიური ძალადობის და ისინი ვერ ახერხებენ თავკე ცხოვრებას, მთელი რიგი მიზეზების გამო მშობლები არ აქვთ თავშესაფარი, არ აქვთ ჭერი, არ აქვთ ეკონომიური დამოუკიდებლობა და პირველ რიგში დავასახელებდი პრობლემას ოჯახში ძალადობას, რაც მომენტაგად ვიცით ქალზე რაზე მოქმედებას ახდენს და რა ფსიქიკურ პრობლემებს იწვევს და მერე დავეთანხმები ქალბატონს, რომელმაც აღნიშნა ბავშვების პრობლემები და ციკლი იმ ძალადობის მერე მსხვერპლი როგორ ხდება შემდეგში მოძალადე და როგორ ქმნით მოძალადე საზოგადოებას. საკმაოდ ბევრი ვისაუბრეთ არსებულ პრობლემებზე, ანუ რა პრობლემები უკავშირდება ნაადრევ ქორწინებას, თუმცა თუ გამომწვევი მიზეზები არ დავასახელეთ და არ ვიპოვეთ, ბუნებრივია გამოსავალს ვერ ვიპოვით. შესაბამისად, თუ კი ამდენი პრობლემა არსებობს, რატომ ქორწინდებიან ადრეულ ასაკში ქორწინებები, ახალგაზრდები, ანუ მიზეზები რა არის ამ ყველაფრის გამომწვევი? Როგორც წევანაც აღნიშნა, ეს არის დაბალი კულტურა, სქესობრივი აღზრდის ჩვენში, ინფორმაციის ნაკლებობა, ეს მომწიფების პერიოდში, გარდატეხის ასაკში, აქ მოზარც უამრავი ინფორმაცია, დღეს ხელმისაწვდომი ეს ინტერნეტი, ჟურნალები და ათასი რამ, რაც უფრო ხელს უწყობს მის ლტოლვას საპირდაპირო მოპირისპირე სქესის მიმართ. Da, როგორც აღნიშნეთ, შემდეგ უკვე ამაზე არავინ არ მუშაობს, საზოგადოება ამას იგნორირებას უკეთებს. Ცივილურ ქვეყნებში არსებობს მეგობრობის ინსტიტუტი, რომელიც ჩვენთვის მიუღებელია რელიგიურად, სოციალურად და ჩვენს მენტალიტეტს არ შეესაბამება. Აი იქ ძალიან იშვიათია ნაადრევი ქორწინებები. Თუმცა წყვილის თანაცხოვრება რამდენიმე წელს გრძელდება, ერთმანეთს შეიცნობენ, ჩამოყალიბდებიან, შემდეგ იქნება ოჯახი და ბედნიერი ბავშვები იზრდება, მაგრამ ჩვენთან ცოტა სხვა კუთხით უნდა შევხედოთ, მეტი მუშაობა მოზარდებთან და მეტი ჯანმრთელი და ნორმალური ინფორმაციის მიწოდება საჭირო. თქვენ როგორც ფსიქოლოგს მოგმართავენ ბუნებრივია და გიყვებიან ამ თავიანთ პრობლემების შესახება. აი მიზეზებს რას გეუბნებიან ძირითადად, რამდენიმე მაგალითი თუ შეგვიძლია? ხო, აი რას ვთქვი, ჩვენ მიზეზები ეს არის, მაგრამ ერთ-ერთი მიზეზი მახსენდება, ეს არის ოჯახური დამოკიდებულება, მშობლების დამოკიდებულება მოზარდების მიმართ. მე ესეთი ფაქტი მქონდა, 6 წლიდან მუშაობდი პატარა გოგონასთან, არაჩვეულებრივი ბავშვი იყო, დედა ვითომ განათლებული, მაგრამ ეს დედა საზოგადოებაში და ჩემთანაც ბავშვზე ძალიან აგრესიულად საუბრობდა, რომ ის იყო უვარგისი, ძალიან ცუდი გოგონა, იმიტომ რომ აკადემიური მოსწრება არ ჰქონდა მაღალი, არ შეეძლო და უშოთ მათემატიკაში ის ყოფილიყო წარჩინებული და წარმატებული. Და შემდეგ როცა წამოიზარდა გოგონა, მე ამ ოჯახთან მეგობრობდი, დედა ხშირად ამბობდა თითქოს ირონიით და ღიმილით, როდის გაიზრდება ეს, რომ მოვიშორო და გავათხოვო. Და ეს გოგონა, ამ გოგონამ 13 წლის ასაკში ეს დედა შეუსრულა, ეს ბჭყალებში ჩავსოთ ეს სურვილი, როდესაც მე გოგონა შეხვდის, გათხოვდა სოფელში, ეკონომიურად გაჭირებული ოჯახი იყო და რატომ გააკეთე ეს უთხარი? იმიტომ რომ დედაჩემი ამას ოცნებობდა, ნატრის კოდირებულიყო ქვეცნობიერში უკვე ბავშვი, რომ უნდა გაზრდილიყო და გათხოვილიყო. მე მქონდა ფუფუნება, ვიზრდებოდი ფუფუნებაში, მაგრამ არ მქონდა სიყვარული ოჯახში მშობლებისგან. შემდეგ მამაც დედის ასრს იზიარებდა და ძალიან ცივი დამოკიდებულება ჰქონდათ გოგონას მიმართ. Და ეხლა ვარ ღარიბ ოჯახში, მაგრამ ძალიან დიდი სიყვარული მაქვს. მე ვიცი, რომ ჩემ დედამთელს დედაჩემზე მეტად უყვარვარ. დედის რეაქცია როგორი იყო ადრეულ ასაკში? საშინელი, მწყერლა კრულვა, ცუდი დამოკიდებულება და მე შევახსენე ღიმილით. შეხო ამას ოცნებობდი. Და ახლა რაღა გინდა, მე ამას კი არ ფიქრობდი და ეს მე მინდოდა კარგი გამოსულიყო და რაღაც. ის გოგონა დღეს იმ ოჯახშია, ესე ზრდის შვილებს და არ არის უკმაყოფილო თავისი ბედით, რა თქმა უნდა, რაღაც. მაგრამ დედა ცდილობდა, რომ დაენგრია მისი ოჯახი და წამოიყვანა მასთან, მაგრამ ვერ შეძლო. თლად ისეც არ მინდა, რომ უგულებელყო
რომ ნაზი დამოკიდებულება ახალგაზრდების ერთმანეთისა არის ესეც. ბუნებრივი სიყვარული ყავს თანამედროვე რომეო და ჯულიეტები არიან დღესაც, ოჯახით შეუქმნიათ ნაადრევი ქორწინებით და კიდევაც გაუმართლებია ამ შემთხვევას. ეს ერთი. მეორე, რომ დიდი წინააღმდეგობის შედეგად ვსულ ვართ ისეთ წინააღმდეგობამდე, რომ წინააღმდეგობა გაუწევიათ, რომ არ შეექმნათ ოჯახი და ტრაგიკული შედეგებიც ყოფილა ამ სიცით ავართ მოწრე. მაგრამ მაინც მიმაჩნია, რომ ეს ნაადრევი ქორწინება ასეა თუ ისეა, მაინც დამაპრკოლებელია განვითარების გზაზე, სოციალურ განვითარების გზაზე ახალგაზრდობისა. მათ უკვე ნაკლებად აქვთ იმისი შესაძლებლობა, რომ ჩაერთონ საზოგადოებრივ ცხოვრებაში, აქტიურონ, მიიღონ განათლება შესაფერისი, ამას ოჯახი აპრკოლებს. მე კიდევ საუბრობდი იმაზე, რომ ეს პრობლემა ნაადრევი ქორწინებისა შეიძლება სულაც არ მოდის ახალგაზრდის სურვილიდან და ისეთ რაიონებში, როგორიც არის ესეთი ჩამოთვლილი რაიონები, რომელიც ქალბატონმა თქვა, მოდიოდეს ოჯახის უფროსებისაგან. მათ აი ახლა ქალბატონმა მანანამაც ახსენა, რომ მშობლებიცა და არასწორი დამოკიდებულება მათამი. აი მაგალითად ტრადიციათ აქვთ, რომ გოგო თუ არ ისწავლის, მან იცოდეს კარგი საქმე, ოჯახის საქმე და ის უნდა გათხოვდეს. მომწიფ და უნდა გათხოვდეს. ფიზიოლოგიურად ზოგი ადრე მწიფდება, ზოგი გვიან მწიფდება და თვითონ მშობლები ღებულობენ გადაწყვეტილებას. კი, მე გამახსენდა ერთი შემთხვევა, როდესაც ახალგაზრდებს რატომღაც ექნებათ ილუზია ახალ ოჯახში უფრო კარგად იქნებიან, ვიდრე საკუთარ ოჯახში არის და იოლი ცხოვრების, იოლი გამოცხოვრების პირობების გაუმჯობესების იოლ გზას ხედავენ. ასე ამიხსნას გარკვეულმა ნაწილმა ახალგაზრდებისას, მაგ ეგ კარგად უნდა გაიგონ, რომ იოლი ცხოვრება არც არ არის. რეალურად იგებენ მერე იოლია თუ არა ინტერესები? კი, კი, მოგოდ გვიან. Ei, am făcut chagertul. Ei, acum proxiri nădre, vicorze ne bate, bă, imojafe bisșile bși. Romle, să dați zâla dobam zvinuare. Rom gaurbian, garbian, ujachori, zimem, tocmai obidam. Dar e chlai este tendenția, magali tatu probleme bizam, că de bulză mai se vema suitoi. Tu amasacși. Ხელი არ შეუწვე, არ დავაჩქარე, არ გათხოვდა, შეიძლება ის ვეღარ გათხოვდეს, დარჩეს გაუთხოვარი, ან დაუქორწინებელი. მშობლები ერთ-ერთი მიზეზია, რომ მშობლები და თქვენ წარმოიდგინეთ კანონში ჩანაწერი მშობლებს აძლევს ამის უფლებას. 16 წლის მოზარდი გაათხოვოს. უფრო ხშირად ოჯახს ახალგაზრდები ქმნიან საკუთარი სურვილით თუ იძულებით? ნონა, მარნეულში რა ხდება და ქვემო ქართლში ზოგადად? მომინდა ეს კარგი სიახლეზე ვთქვა, რომ აი აპრილიდან ამოქმედებს კანონზე, რომ ოჯახის თანხმობის შემთხვევაში იგრძელება 16 წლამდე ქორწინებები, ასე რომ ეს ცვლილებად შევიდა და არც ოჯახს შობოს აღარ აქვს უფლება 16 წლამდე გოგო გაათხოვოს. 17-18 შეუძლია შობლის თანხმობით, მაგრამ 16 წლამდე არც შობლის თანხმობით, არც გოგოს თანხმობით ეს დაურეგისტრირებული ქორწინებაც კი ისჯება სისხლის სამართლის დანაშაულით. თუ შეიცვალა მდგომარეობა ამ კანონის ამოქმედების შემდეგ მარნეულში? კანონი ამოქმედდა, მაგრამ კანონი რო პრაქტიკაში განხორციელდეს, ამას სჭირდება ინფორმაცია და ამას სჭირდება შესაბამისი სტრუქტურები, სახელმწიფომ უნდა შექმნას მაკონტროლებელი, მონიტორინგი, პრევენცია, ეს შეიძლება არ არის. თუმცა კანონი გვაქვს ამაზე. თუ მიუტან ახლა პოლიციას ფაქტ, რომ 16 წლამდე ადამიანი დაქორწინდა, თუნდაც დაურეგისტრირებლად, მაშინ გამოძება დაიწყება და პოლიცია დაიბარებს ამ ადამიანს და პასუხისგებაში მისცემს. რაც ეხება მიზეზებს, რელიგიას გამოურიცხავ, თუმცა გააჩნია, ვინ როგორ ინტერპრეტაციას გაუწევს რელიგიურ წიგნს, ყურანი იქნება თუ ბიბლია და ვინ როგორ კითხულობს ტექსტებს, მაგრამ ძალიან ბევრი ჩემი მეგობარი მუსულმანი მეგობრისგან გამიგია, რომ და გამიკითხავს, რომ ყურანში წერია, რომ ქალს განათლება აუცილებლად სჭირდება. ასე რომ განათლების უფლებას როცა უზღუდავენ ქალს, ესე იგი ყურანის წესებს არ მისდევენ, ყურანში დაწერილ ტექსტს არ მისდევენ. ეს ერთი. მეორე, თუმცა ძალიან ბევრი მუსულმანიც ამბობს, რომ ეს არის ყურანის, მაგრამ ესე არ არის.
Ასევე მიზეზებს, რატომ მაგდამეთ ეთნიკური მიზეზებს, იმიტომ რომ ჩვენ ქართველებზე გაცხოვრით, ვიცით, რომ ამ ადამიანებს აქვს ძალიან დიდი პრობლემა. ეს ადამიანები ცხოვრობენ ჩაკეტილ საზოგადოებაში, ჩაკეტილ თემში, სადაც მაგარი გამჯდარი ტრადიცია და აქვთ ენობრივი ბარიერი და მათ არავინ არ სთავაზობს ალტერნატივას და სხვა რეალობა არ ციციან, გარდა იმისა, რომ გოგო გაათხოვნა ისინი ამაში საერთოდ პრობლემას საქმეთან წელი წლები ისინი ამ ტრადიციას მისდევენ. არავინ არ არსებობს სკოლაში ამაზე საუბარი, არ არსებობს თემში ამაზე საუბარი, რომ ვინმე მაინც ეჭვი შეიტანეს, რომ ეს არის ძალიან ანგიერი ტრადიცია. როცა მშობელი დაბადებიდანვე გამზადებს, ძითვებს გამზადებს და ეუბნება, რომ როდესაც ჩემ მომწიფდება უკვე ოჯახიდან შექმნა, რა თქმა უნდა, ის გოგო, რომელიც მთელი ცხოვრება ამ გარემოში იზრდება, მისი დედა, მისი დედია, მისი უფროსი და მისი მეზობელი გათხოვდა 13-14 წლიდან, რა თქმა უნდა, მასაც გონია, რომ ეს მისი სურვილია, მაგრამ 13-14 წლის გოგომ როგორ უნდა გააკეთოს თავისუფალი არჩევანი, ან როგორ უნდა განსაზღვროს, უნდა თუ არა მას ოჯახი შექმნა, ხო? ეს ხდება თავისი სურვილითაც, ესე ვთქვათ, მაგრამ ეს არის გაუცნობიერებელი, იმიტომ რომ გარემომ შეუქმნა ის პირობები, რომ გადაწყვეტილებამდე მისულიყო და ხდება მშობლების სურვილითაც, თუმცა სარფიანი გარიგება ხდება და სარფიანი დაოჯახება. ჩვენ ვიცით, რომ როდესაც თემი ჩაკეტილია, ყოველთვის ეძებენ, რომ გაასაღონ გოგოები და ნახონ სარფიანი ბიჭი და არ დაკარგონ გამდიდრების საშუალება, ან არ დაკარგონ იმის შესაძლებლობა, რომ მისი გოგო ჩაუგდონ სხვას ხელში, სადაც ეგრეთ წოდებულ ფუფუნებაში იცხოვრებენ. გადაცემის დასასრულს კი მინდა, რომ თითოეულმა თქვენგანმა შეაჯამოთ ეს დისკუსია, ეს თემა და იქნებ გვითხრათ, რაში ხედავთ გამოსავალს, რა უნდა გააკეთოს არასამთავრობო ორგანიზაციებმა, საზოგადოებამ, სახელმწიფო სტრუქტურებმა, მედიამ, თითოეულს რა როლი აკისრია პრობლემის მოგვარების მიზნით. მოდით, ქალბატონო, ისე თქვენიდან დავიწყებთ. როცა სახელმწიფო არსებობს და სახელმწიფო მიდის წინ განვითარებისაკენ და მით უმეტეს ჩვენ ორიენტირი ნათელია, მიმაჩნია, რომ ყველაზე მნიშვნელოვანია სწორედ სახელმწიფო სტრუქტურების გააქტიურება, პრევენცია მიზნით, კანონის რეგულირება, ქალბატონმა თქვა, რომ იქ არის ცვლილება შეტანილი. მერე ამის საოცილებელი მიტანა საზოგადოებამდე, თითოეულ ოჯახამდე, თითოეულ წევრამდე. აი, იგივე სკოლა არის საზოგადოება, არის თუ არასამთავრობო ორგანიზაცია თუ რაც არის. აი, როცა გაიგეს იქ, რომ თურმე დანაშაულს ჩადიოდნენ, რომ მეცხრე და მერვე კლასელს აქორწინებდნენ, მათ ქორწილები გადადეს. ამის სისტემატიური პროფილაქტიკა საზოგადოებისთვის, მაგალითი იმისა, რომ აი გამოვიდეს სააშკაროდ, თუმცა ხდება ხოლმე ტელევიზიით ხანდახან, მაგრამ მხოლოდ მაშინ, როცა უკვე ტრაგიკულ შედეგებამდე მივდივართ. მიმაჩნია, რომ აი ძალიან კარგია თუნდაც ეს გადაცემა თქვენი, რომ აი ამ თემას მიეძღვნა ნაედრო ქორწინებას და მის პრევენციას და რო არ მოხდეს, მე აი ეს როლი არასამთავრობო ორგანიზაციებისა, ზოგადად საზოგადოებისა, სკოლის ჩართულობაც აუცილებელი. ქალბატონო მანანა, პრევენციის მიზნით რა შეიძლება გაკეთდეს იმისათვის, რომ პრობლემა მოგვარდეს? დღეს, როგორც ცნობილია, საზოგადოების მოაზროვნე ნაწილი, პრესა, ტელევიზია მთლიანად დაკავებულია ოჯახური ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის მეთოდების შემუშავებით, პრევენციით და ასე შემდეგ. ჩვენ თავი ეს ძალიან ფერგადგმულია, ამას ვერ უარყოფთ, რა თქმა უნდა, და ამ ოჯახურ ძალადობას მოყვება შემდეგ ყველაფერი ის, რაც ჩვენ არ მოგწონს და იგივე წახანაც აღნიშნეთ, ჩვენ მაგალითები მოიყვანეთ, ნაადრევი ქორწინება. ოჯახური თანაცხოვრების კულტურა, ინფორმირება საზოგადოების, წყვილების ძალიან დაბალ დონეზეა ჩვენთან. იგივე რაც წეღამთ გვირო სკოლაში არ ეთმობა ამას რაღაც განსაზღვრული საათები. ძალიან ცუდია, რომ სკოლებში არ ყავს ფსიქოლოგები, მარტო მანდატურები ფსიქოლოგებს ვერ ჩაანაცვლებენ და აი ეს ორივე ეს ინსტიტუტი ერთად ძალიან ბევრ ამას მიაღწევს ბავშვებთან მუშაობის შედეგად. მე მახსოვს, როდესაც უფრო ახალგაზრდა ექიმი ვიყავი, სკოლებში დავდიოდი, ძალიან ლამაზი შეხვედრები მქონდა ამ თემებზე, ლექცია, საუბრები და ძალიან ბავშვები მე რომ ხვდებოდნენ, მეუბნებოდნენ, რომ ამ ხრი მე მიცნობდნენ და მათთან კავშირი მქონდა. ალბათ ეს ყველაფერი უნდა აღდგეს ხელახლა. იყო შეხვედრები,
სკოლაში, გარკვეულ პერიოდში, პედაგოგების დაინტერესება ამხრივ და რა თქმა უნდა ჩვენს მიერ ინფორმატიულობის მიწოდება და მეტი სიყვარული ერთმანეთის. ნონა, როგორც ვიცით, თქვენი ორგანიზაცია ძალიან დიდი ხანია მუშაობს და ძალიან დიდი გამოცდილება აქვს ამ კუთხით, პრობლემების მოგვარების კუთხით და თუ შეგიძლიათ გვითხრათ თქვენს რომ დაამატოთ, რა შეიძლება გააკეთოს თითოეულმა ჩვენგანმა, მედიამ, საზოგადოებამ, არასამთავრობო ორგანიზაციებმა, სახელმწიფო სტრუქტურებმა იმისათვის, რომ ეს პრობლემა საბოლოოდ მოგვარდეს. ძალიან მარტივია ეს პრობლემა რომ მოგვარდეს, ეს არის სახელმწიფოს ნება, ამას რა დაარქვას რომ ეს ქვეყანაში პრობლემა, იმიტომ რომ მაინდაც გაერონდა ბავშვთა უფლებების დაცვის საერთაშორისო ორგანიზაციებმა უნდა გითხრა, რა თქმა უნდა, ქვეყანაში ეს ხდება, ეს ჩვენც უნდა გავაცნობიეროთ სახელმწიფო დონეზე და კი კანონის შევცვალოთ, მაგრამ ამ კანონის აღსრულება უნდა და ძალიან დიდ პასუხისმგებლობას ვაკისებთ თვითონ სკოლას, სანამ წითელ შუქს არ აუთებს იმას, რომ მისი სკოლიდან გაჰყავთ მერვე მეცხრე კლასში, მეათე კლასში გოგოები და დირექტორი ამაზე არ რეაგირებს და მასწავლებლები არ რეაგირებენ, მანამდე მოკლევადობის პრობლემა მუდმივად იქნება. მადლობა. ამით გადაცემა ინტერაქტივი დასრულდა. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველას გადაცემაში მონაწილეობისათვის. შეგახსენებთ, ეს არის გადაცემა ინტერაქტივი. დღეს ჩვენ ნაადრევი ქორწინებების შესახებ საუბრობდით. გადაცემა პროექტის ერთად გენდერული თანასწორობისათვის ფარგლებში მზადდება, რომელსაც არასამთავრობო ორგანიზაცია სამცხე-ჯავახეთის მედია ცენტრი ამერიკის ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის NDI-ის მხარდაჭერით ახორციელებს. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით ნახვამდის.